გლობოს მიერ ბრაზილიელების სიის გამოქვეყნების შემდეგ, რომლებიც სავარაუდოდ PCC-სთან კავშირში არიან, სიტუაცია იძაბება, ხოლო ფედერალური პოლიციის ხელმძღვანელობა რეაგირებს და საერთაშორისო ოპერაციას ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლაში პოლიტიკურ კრიზისად აქცევს ბრაზილიის შიგნით. შეტყობინებაში შეერთებული შტატების ხაზინის დეპარტამენტი PCC-ს დასავლეთის უდიდეს ტრანსნაციონალურ კრიმინალურ ორგანიზაციად მოიხსენიებს. და ბრალს დებს ამ დაჯგუფებას ამერიკული ფინანსური სისტემის გამოყენებაში ნარკოტრაფიკიდან მიღებული ფულის გასათეთრებლად. დღეს გამოცხადებული სანქციები 2 ბრაზილიელი მოქალაქისა და 4 კომპანიის წინააღმდეგაა მიმართული. ესენია Victory Trading Intermediação de Negocios, Cobranças y Tecnología, Pixwave Soluções de Pagamentos, Wave Construções Econômicas, Inteligentes, ყველა მდებარეობს სან-პაულუში. მეოთხე კომპანია Avenidas Flutuantes Unipessoal, რომელიც პორტუგალიაშია რეგისტრირებული. ამერიკის ხაზინის მიხედვით ყველა ეს კომპანია კონტროლდება ან იმართება Vitor Enrique de Oliveira Shimadas მიერ. და ისინი გამოიყენებოდა ფინანსური ოპერაციების ლეგალურობის შთაბეჭდილების შესაქმნელად და რესურსების წარმოშობის იდენტიფიცირების გასართულებლად. ამერიკის მთავრობა აცხადებს, რომ შიმადა არის ძირითადი რგოლი. ის აკავშირებს PCC-ს აგენტებს ფლორიდაში და უცხოელ ნარკოტრაფიკანტებს. სანქციები ასევე შეეხო ესტელა ენრიკე დე ოლივეირას, რომელიც შიმადას ნათესავად არის მიჩნეული. ის პასუხისმგებელია ნარკოტრაფიკის ფულის შეგროვებასა და ლოგისტიკაზე. ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობამ 2026 წლის 1 ივლისს გამოაცხადა სანქციები ვიტორ ენრიკე დე ოლივეირას შიმადასა და ესტელა სტეფანი ნუნეს. ენრიკე დე ოლივეირას წინააღმდეგ 3 ბრაზილიური კომპანია და 1 კომპანია პორტუგალიაში. მათ განაცხადეს, რომ ეს ჯგუფი იყო ქსელის ნაწილი, რომელიც გამოიყენებოდა ნარკოტრაფიკინგიდან მიღებული ფულის გასათეთრებლად და რესურსების გადასაადგილებლად პირველ კომანდო და კაპიტალისთვის. შიმადას მიერ მართული სტრუქტურამ ფლორიდაში PCC-სთვის $30 მილიონ მეტი გაათეთრა, რაც 150 მილიონ რეალზე მეტია. ეს ფული ბრაზილიაში ბრუნდებოდა კრიპტოვალუტების გადარიცხვის გზით. ამერიკის მთავრობამ ვიტორ შიმადას, ესტელა დე ოლივეირას და მათი კომპანიების ქონება აშშ-ში დაბლოკა და ამერიკელებს აუგზალა მათთან ნებისმიერი ფინანსური ოპერაცია. გარდა ამისა, უცხოურ ფინანსურ ინსტიტუტებს, რომლებიც სანქცირებულ პირებთან მნიშვნელოვან ბიზნესს აწარმოებენ, ასევე შეიძლება დაეკისროთ სანქციები. ინფორმაციას ეროვნული მნიშვნელობა მიენიჭა მას შემდეგ, რაც ჟურნალ ნასიონალმა ეთერში გაავრცელა სანქცირებულთა სია და აჩვენა, რომ ვაშინგტონი PCC-ს დასავლეთ ნახევარსფეროში ყველაზე დიდ ტრანსნაციონალურ კრიმინალურ ორგანიზაციად მიიჩნევს. საქმე კიდევ უფრო გამწვავდა, როდესაც ტარსიზიო დე ფრეიტასმა აღნიშნული ნაბიჯი მიესალმა და განაცხადა, რომ PCC-სთან დაკავშირებულ პირებზე ნებისმიერი სანქცია მისასალმებელია. ფიქრობ, PCC-ს მსგავს ორგანიზაციებთან ბრძოლით ყველა ძალისხმევა უნდა განხორციელდეს. წარმოიდგინე შემდეგი. დღეს PCC მინიმუმ 11 ამერიკულ შტატშია წარმოდგენილი. შენ გავს PCC-ს უჯრედების შეერთებულ შტატებში. ამას გაზრდის უფლება არ უნდა მისცე. ხო, ამ ბიჭები ფულს რაღაც ფორმით ათეთრებენ, ვიღაც ამარტივებს შესვლასა და დამოსვლას. ეს შემოსვლა, ეს ფულის შესვლა და გასვლა უნდა კონტროლდებოდეს. ამისთვის უნდა დამოვიყენო დაზვერვა. და ვინც დანაშაულთან ფლირტაობს, იმსახურებს და უნდა დაისაჯოს. იმ დროს ანდრეი როდრიგესმა, ფედერალური პოლიციის გენერალურმა დირექტორმა, განაცხადა, რომ სანქცირებულ 2 ბრაზილიელს კავშირი არ აქვს დაჯგუფებასთან. ფედერალური პოლიციის გენერალურმა დირექტორმა ანდრეი როდრიგესმა უარყო, რომ ვიტორ ენრიკე დე ოლივეირა, შიმადა და ესტელა სტეფანი ნუნეს ენრიკე კავშირში არიან PCC-სთან, განსხვავებით ამერიკის მთავრობის ამ ბრალდებებისგან. ამგვარად ბრაზილიის მთავრობა საჯაროდ ძალიან მკაცრ რეაქციას თავს არიდებს, თუმცა აცხადებს, რომ ეს შემაშფოთებელია, რადგან შეშფოთებულია იმით, რომ ეს შეიძლება გავრცელდეს ეკონომიკის სხვა სექტორებზე და ასევე დააზიანოს სისტემას. ედუარდო ბოლსონარუმაც ჩაერთო პოლიტიკურ რეაქციაში და უარყო, რომ ბრაზილიის წინააღმდეგ ტარიფები მოუთხოვია. განაცხადა, რომ მისი ზეწოლა იმაში მდგომარეობდა, რომ ბრაზილიის ელიტებს ფედერალური უზენაესი სასამართლოსთვის მოეთხოვათ პასუხი. აქ ჩდება კითხვა, რა სამხელს ეს სია? რატომ მოახდინა რეაგირება ფედერალურმა პოლიციამ? როგორ აპირებს ლულას მთავრობა ამ უხერხულობის ახსნას? ახლავე ყველაფერს გეტყვი. თუ მოგწონს ასეთი პირდაპირი და უშუალო კონტენტი, გამოიწერე არხი, რადგან აქ ყოველდღე ასეთ ვიდეოებს ვაქვეყნებ. ფაქტობრივად, ამ პირებისა და კომპანიების ქონება და ინტერესები, რომლებიც ამერიკის შეერთებული შტატების იურისდიქციაშია, იბლოკება, ხოლო ამერიკელ მოქალაქეებსა და კომპანიებს ეკრძალებათ მათთან ნებისმიერი ტრანზაქციის განხორციელება, გარდა სპეციალური ნებართვისა.
ვაშინგტონი აცხადებს, რომ შიმადა იყო მთავარი რგოლი ფლორიდაში დაფუძნებულ PCC-ის ოპერატორებსა და უცხოელ ნარკოვაჭრებს შორის. ამერიკის ხაზინის ინფორმაციით ამ ქსელმა გაათეთრა $30 მილიონ მეტი უკანონო შემოსავალი, რომელიც შეერთებული შტატების სხვადასხვა ქალაქში იყო მიღებული და კრიპტოვალუტა გამოიყენა თანხების ბრაზილიაში გადასაგზავნად. ბრალდება ასევე ასახელებს ესტელას როგორც ნათესავსა და კომპანიების ახლო ასოცირებულს. და კრიპტოვალუტა გამოიყენეს თანხების ბრაზილიაში გადასაგზავნად. ნაღდი ფულის შეგროვების ლოგისტიკურ მომსახურებაში ჩართულობა. ამერიკის მთავრობამ ეს საქმე მცირე ეჭვად არ მიიჩნია. მოექცა როგორც ტრანსნაციონალური დანაშაულებრივი სისტემის ნაწილს, რომელიც იხენებს კომპანიებს ანგარიშებს, ფინანსურ ტექნოლოგიებს და საერთაშორისო მარშრუტებს ბინძური ფულის დასამალად. ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი მაშინ დადგა, როდესაც თავად შეერთებული შტატების ხაზინამ PCC-ის დასავლეთ ნახევარსფეროში ყველაზე დიდ ტრანსნაციონალურ კრიმინალურ ორგანიზაციად აღწერა და განაცხადა, რომ ეს დაჯგუფება რეალურ და მზარდ საფრთხეს წარმოადგენს ქვეყნის შიგნით. განცხადებაში განსაკუთრებით აღინიშნა მოქმედება ფლორიდაში, ნარკოტრაფიკიდან მიღებული ფულის გათეთრება და გლობალური გაფართოება, მნიშვნელოვანი წარმომადგენლობით ისეთ ქვეყნებში, როგორიცაა გაერთიანებული სამეფო, თურქეთი და იაპონია. ამერიკულმა ადმინისტრაციამ ასევე განაცხადა, რომ ბრაზილიის ხელისუფლების ბოლო მოქმედებებმა გამოავლინა ფულის გათეთრების ოპერაცია, რომელსაც PCC აკონტროლებდა და რომელიც ჩინური ელექტრონიკის დისტრიბუციის ქსელი და ის ქსელისა და ჩინური ელექტრონული კომერციის პლატფორმის გამოყენებით 7 თვეში $190 მილიონ მეტი გაათეთრა. ტარსიზიუ დე ფრეიტასის რეაქცია სწრაფი იყო. სან-პაულუს გუბერნატორმა განაცხადა, რომ სანქცია მისასალმებელია და დაიცვა ყველა საერთაშორისო ძალისხმევა ისეთ ორგანიზაციებთან ბრძოლაში, როგორიცაა PCC. ფიქრობ, რომ ყველა ძალისხმევა, რომელიც მიმართულია ისეთ ორგანიზაციებთან ბრძოლაზე, როგორიცაა PCC, აუცილებელია. წარმოიდგინე შემდეგი. დღეს PCC მინიმუმ 11 ამერიკულ შტატშია წარმოდგენილი. შენ გაქვს პირველი კომანდოს, კაპიტალის უჯრედები შეერთებულ შტატებში. ამას გაზრდის უფლება არ უნდა მისცე. ხო, ამ ბიჭები ფულს რაღაცა ფორმით ათეთრებენ, ვიღაცა ამარტივებს ფულის შემოსვლასა და გასვლას. ეს შემოსვლა, ფულის შემოსვლა და გასვლა უნდა კონტროლდებოდეს. ამისთვის უნდა გამოვიყენოთ დაზვერვა. და ვინც დანაშაულს ეთამაშება, იმსახურებს და უნდა დაისაჯოს. ასე რომ PCC-სთან დაკავშირებული პირების სანქცირება მისასალმებელია. ყველა ძალისხმევა და კიდევ ერთი რამ, ეს ტრანსნაციონალური დანაშაულია. ეს დანაშაული დღეს არ არის შეზღუდული მხოლოდ შტატის ან ბრაზილიის საზღვრებით. ეს ნამდვილად საერთაშორისო დანაშაულია. ისინი სამხრეთ ამერიკაში არიან, ისინი ევროპაში არიან, ისინი შეერთებულ შტატებში არიან. ამიტომ ამ ორგანიზაციებთან ბრძოლის საერთაშორისო ძალისხმევაც აუცილებელია. მით უმეტეს, რომ ეს ორგანიზაციები ნარკოტიკების საერთაშორისო ტრაფიკინგი ანგრევს საზოგადოებას. თუ ჩვენ ავირებ იმ დანაშაულების რაოდენობას, რომლებიც დაკავშირებულია ნარკოტიკების ტრაფიკინგთან, ეს მართლაც შთამბეჭდავია. ნახავთ, რომ აბსოლუტური უმრავლესობა მკვლელობებისა, რომლებიც ხდება, სწორედ ნარკოტიკების ტრაფიკინგის გამო ხდება. ამიტომ ეს სცენია, რომელსაც უნდა ვებრძოლოთ. მან თქვა, რომ დაჯგუფება არ არის შეზღუდული ბრაზილიის საზღვრებით და აღნიშნა, რომ ისინი წარმოდგენილნი არიან მინიმუმ 11 ამერიკულ შტატში, ასევე მოქმედებენ სამხრეთ ამერიკასა და ევროპაში. ეს განცხადება გაკეთდა სან-პაულუში, სან-პაულუს ცენტრალურ რაიონში მდებარე ტრიუმფის მოედნის გახსნისას. ტარსიზიუმ ამ შემთხვევას ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლის გამარჯვებად მიიჩნია. და მან პრობლემა იქ დააკენა, სადაც მისი რეალური სიმძიმეა. საქმე აღარ ეხება მხოლოდ ციხეში დამალულ დაჯგუფებას, არამედ ეს არის საერთაშორისო მანქანა, ფულის გავლენისა და შიშის. ანდრეი როდრიგესის განცხადებამ კრიზისის პოლიტიკური ნაწილი გაააქტიურა. ფედერალური პოლიციის გენერალურმა დირექტორმა უკვე ტექნიკურ შეცდომად შეაფასა შეერთებული შტატების გადაწყვეტილება, რომ PCC და კომანდო ვერმელიუ უცხოურ ტერორისტულ ორგანიზაციებად დაესახელებინათ. ეხლა როგორც ერთ-ერთ ინტერვიუზე დაკრიტნობილი რეპორტაჟი უცხება, ანდრეიმ ასევე განაცხადა, რომ ვიტორ შიმადა და სტელა სტეფანი არ არიან დაკავშირებულნი PCC-სთან. ეს პირდაპირ ეწინააღმდეგება იმას, რასაც PCC-ის ხელისუფლება ამტკიცებს. მთავრობის კრიტიკოსებისთვის ეს სცენა რთული ასახსნელი გახდა. ამ დროს, როდესაც შეერთებული შტატები ბლოკავს ქონებას, ასახელებს ფულის გათეთრების ქსელს, აღნიშნავს ოპერატორებს ფლორიდაში და აკენებს PCC-ის ტრანსნაციონალური დანაშაულის ცენტრში, ფედერალური პოლიციის ხელმძღვანელობა ცდილობს შეამციროს ვაშინგტონის მიერ მითითებული კავშირის მნიშვნელობა. იუსტიციის სამინისტრომაც შეშფოთებით მოახდინა რეაგირება. სამართლიანობის ეროვნული მდივანი მარია როზა გიმარაეს ლულუ აცხადებს, რომ მთავრობა არ იცავს დამნაშავეებს, თუმცა ეშინია არაპირდაპირი გავლენის ბრაზილიელ ადამიანებსა და ფინანსურ ინსტიტუტებზე. მან ასევე განაცხადა, რომ არ სჯერა ერთპიროვნული ზომების და რომ შეერთებულმა შტატებმა ბრაზილიაში წარმოებული ინფორმაცია და კონცეფციები გამოიყენა. ეს არგუმენტი კიდევ ერთ კითხვას აჩენს, რადგან თუ ინფორმაცია ბრაზილიური გამოძიებებიდან გამოვიდა, პოლიტიკური კითხვა კიდევ უფრო მწვავდება.
რატომ ჩანს, რომ მთავრობა უფრო მეტად შეწუხებულია ამერიკული სანქციით, ვიდრე იმ ფინანსური სტრუქტურით, რომელიც სავარაუდოდ PCC-ს ემსახურებოდა? ჩიმადას საქმე უკვე სხვა გამოძიებებითაც იყარ შემორტყმული ბრაზილიაში. ის წინასწარი დაკავებით დააკავეს 2024 წლის დეკემბერში ფულის გათეთრების საქმეზე, რომელიც კორინთიანსისა და WhiteBet-ის საქმეს უკავშირდება. შემდეგ 2025 წლის იანვარში მან მცირე ხნით შინაპატიმრობა მოიხადა და გირაოს გადახდის შემდეგ მიიღო habeas corpus-ი. გამოძიების მიხედვით იანვარში გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, ის სან-პაულუს ფედერალური სისხლის სამართლის მეოთხე სასამართლომ 5 წლით ნახევრად ღია რეჟიმში თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა ფულის გათეთრების გამო. მაგრამ ის პასუხობს თავისუფლებაში ელექტრონული სამაჯურის გარეშე და მას აკრძალული აქვს ბრაზილიის დატოვება. ბრაზილიური გამოძიება არ ამტკიცებს, რომ ის PCC-ს წევრია, მაგრამ მიუთითებს, რომ მას ფინანსური კავშირი ჰქონდა იმ პირებთან და კომპანიებთან, რომლებიც ფიგურირებენ გამოძიებებში ამ დაჯგუფებასთან დაკავშირებით. ედუარდო ბოლსონარო საქმეში კრიზისის სხვა მხრიდან ჩაერთო. ცხადია, რომ ჩვენ ტარიფები არასდროს მომითხოვია, არც ეხლა და არც გასულ წელს, ყოველთვის ამაზე ვსაუბრობდი შაშანას ვთქვი, მოდი ამ ლიმონით ლიმონათი გავაკეთოთ მეთქი. მას მოდი ბრაზილიის ელიტებს ზეწოლა მოვახდინოთ, რომ STF-ს კარზე დააკაკუნონ. იმიტომ რომ ტრამპმა მკაფიოდ თქვა, ხო ასეა, რომ ის ბრაზილიას ტარიფებს უწესებს მორაესის მხრიდან დემნისა და ქვეყანაში ცენზურის გამო, რაც 2022 წლის არჩევნებთან მოხდა და ეხლა არაფერია შეცვლილი. ხო ასეა, ხედავთ როგორ საუბრობს ხალბი ამბების მედია. თითქოს ბრაზილიას ტარიფები დაუწესეს, როცა სინამდვილეში ასე არ მომხდარა, არამედ არსებობს რეკომენდაცია, სწორედ ამ მიზეზების გამო. 1 წლის გამოძიების შემდეგ 301 სექციამ დაასკვნა, რომ ბრაზილია ზღუდავს გამოხატვის თავისუფლებას, რა თქმა უნდა, ხო? ყოველთვის მხოლოდ კონსერვატორების მიმართ არსებობს პოლიტიკური დევნა, რომ ლულას თავრობის მხრიდან კორუფციასთან ბრძოლაში ნაკლოვანებაა. და სწორედ ეს არის ის, რაც ამერიკის შეერთებულ შტატებს უბიძგებს ტარიფის რეკომენდაციისკენ. მაგრამ ამ ტარიფამდე სანამ ის ამოქმედდება, რადგან ის დონალდ ტრამპის ხელმოწერაზეა დამოკიდებული, ამერიკის შეერთებული შტატები იცავს კანონიერ პროცედურას, განსხვავებით ბრაზილიის უზენაესი სასამართლოსგან და აწყობს საჯარო მოსმენას. მან უარყო ბრაზილიის წინააღმდეგ ტარიფების მოთხოვნა და განაცხადა, რომ მისი სიტყვები ლიმონის ლიმონადად გადაქცევაზე იყო გზა, რომ ბრაზილიის ელიტებზე ზეწოლა მოეხდინა და ისინი უზენაესი ფედერალური სასამართლოს კარზე დაკაკუნებას დაეყოლიებინა. და მთავარი საკითხი შემდეგია, სანამ ფლავიო რამე სიტყვის, ის უკვე გოლს იტანს ბრაზილიისთვის. რა გოლია ეს? მან შეძლო ყურადღებით ყოფილიყო და ენერგია დამოეყენებინა ოკეანის გადაკვეთისთვის, რათა ბრაზილიელების დასაცავად ჩამოსულიყო და ისინი გადასახადებით არ დაეტვირთათ, მაშინ როცა ლულას მთავრობამ საერთოდ არავინ დაგზავნა. ანუ დადასტურდა ის, რასაც ყოველთვის ვამბობდით. კულისებში ლულა არაფერს აკეთებს, რადგან მას ეს ტარიფი სურს. თქვენ წარმოდგენაც არ გაქვთ, რა საუბრები გვაქვს აქ ამერიკელ ხელისუფლებასთან. ისინი უბრალოდ ვერ იჯერებენ. რადგან ამერიკის შეერთებული შტატები საუბრობს, ატარებს გამოძიებას, ჩნდება ეს, ჩნდება ის, მერე ლულა ტრამპს ხვდება და ეს თითქოს არაფერია. ლულა უბრალოდ მიდის იქ და ეუბნება: ტრამპ, შეწყვეტე ჩხუბი ჩინეთთან. ტრამპ, პატივიეცი ირანის სუვერენიტეტს. ტრამპ, არაფერი გააკეთო ვენესუელას წინააღმდეგ. შეხედე კუბას. ამიტომ ეს კაცი მიდის იქ, რომ დაიცვას დიქტატურები. ნუ ყველაზე ძვირფას მომენტში, როცა მას აქვს შესაძლებლობა ესაუბროს მსოფლიოს უდიდესი ეკონომიკური და სამხედრო ძალის პრეზიდენტს, ნახე რამდენი რამე შეეძლო ეთქვა, შეეძლო შუამავლობა, შეეძლო რამე ეთხოვა. და ის მიდის იქ და არა, შენთვის მეთევზე, რომელიც დღემდე იტანჯები ტარიფის გამო, ან შენთვის ვინც ხარ ხის ქვის, რკინის მადნის ექსპორტიორი და ასე შემდეგ, შენ კი ყველაფერი ჯანდაბას. რატო? იმიტომ რომ ლულას გონია, თუ ტრამპი ბრაზილიის წინააღმდეგ ტარიფებს დააწესებს, ლულა შეძლებს საარჩევნო სარგებლის მიღებას, გამოიყენებს ამას იმის სათქმელად, რომ ის არის ეროვნული სუვერენიტეტის დამცველი იანკების თავდასხმის წინააღმდეგ. მეორე მხრივ კი ხო ასია. ფლავიო ტარიფებს იმიტომ უჩერს ხარს, რომ ცოტა ხნის წინ ტრამპს შეხვდა, ეს ტყუილია და ეს დამტკიცებულია. ფლავიო ამერიკაში მიდის, რათა ბრაზილია დაიცვას, რადგან ლულას ბრაზილია საერთოდ არ აინტერესებს. განცხადება ცდილობს დაანგრიოს ის ნარატივი, რომელსაც ოპონენტები იყენებენ, რათა მას დააკისრონ ბრალი ამერიკული ეკონომიკური ზომებისთვის ბრაზილიის წინააღმდეგ. გლობომსიას ახალი ამბების ცენტრში ადგილი მიუჩინა და ბრაზილიისთვის არასასიამოვნო ფაქტი აშკარად გამოაჩინა. ეს არ ყოფილა ბლოგი, არ ყოფილა ცალკეული განცხადება და არც სოციალური ქსელის პროვოკაცია. ეს იყო შეერთებული შტატების მთავრობის ოფიციალური გადაწყვეტილება, რომელიც გამოქვეყნდა ხაზინის დეპარტამენტის მიერ, სახელებით, კომპანიებით, სამართლებრივი საფუძვლებით და ფინანსური შედეგებით. სანქციის პოლიტიკურ გადაჭარბებად წარმოჩენის მცდელობა აწკდება ბრალდების სიმძიმეს.
ვაშინგტონის მიხედვით ამ ზომის სამიზნე ქსელი ახორციელებდა უკანონო სახსრების გადატანას PCC-სთვის, იყენებდა კრიპტოვალუტებს და აკავშირებდა სან-პაულოს ოპერატორებთან ფლორიდაში. ეს ცვლის საუბრის დონეს. კრიზისი იზრდება, რადგან ორგანიზებული დანაშაული აღარ ჩანს მხოლოდ როგორც საზოგადოებრივი უსაფრთხოების პრობლემა და გადავიდა ძალაუფლების, ფულისა და რეპუტაციის ბრძოლის ცენტრში. PCC შეერთებულმა შტატებმა დააყენა ტრანსნაციონალური საფრთხის კატეგორიაში. ტარსიზიომ აღნიშნული ქმედება იზეიმა. ედუარდო ბოლსონარომ თავი დაიცვა ბრალდებისგან, თითქოს მან ტარიფები მოითხოვა. ფედერალური პოლიციის ხელმძღვანელობამ ეჭვქვეშ დააყენა სანქცირებულთა კავშირი დაჯგუფებასთან. ლულას მთავრობამ სცადა ეს საკითხი სიფრთხილით, არა პირდაპირი ეფექტებითა და თანამშრომლობით განეხილა. მაგრამ სია უკვე გამოქვეყნებულია, სახელები უკვე გამჟღავნებულია და ამერიკული გზავნილი უკვე გაცემულია. ვინც PCC-ს ფინანსურ მხარდაჭერად იქნება მიჩნეული, მას შეიძლება ბრაზილიის ფარგლებს გარეთაც მიუწვდეს ხელი. თუ PCC საერთაშორისო საფრთხედ იქცა, რატომ ჩანს რომ ხელისუფლებაში მყოფი ბევრი ადამიანი სანქციას უფრო მეტად ეშინია ვიდრე თავად დაჯგუფებას. დიდი მადლობა რომ ეს ვიდეო ბოლომდე ნახეთ. მხარი დაუჭირეთ ჩვენს პროექტს და ფინანსურად დაგვეხმარეთ იმ PCC-ს გასაღების საშუალებით, რომელიც თქვენს ეკრანზე ჩანს. ჩვენ ვართ დამოუკიდებელი არხი, რომელიც მიზნად ისახავს თქვენთვის სიმართლის მიწოდებას. თქვენი დახმარება გვეხმარება რომ საქმიანობა გავაგრძელოთ.